თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის ზაზა გაბუნიას განცხადებით მერიასა და მისი დაქვემდებარებაში არსებული სამსახურის თანამშრომლებს 19 აპრილს დაგეგმილ ნაციონალური მოძრაობის აქციაზე მისვლას აიძულებენ. გაბუნიამ დღესვე არასამთავრობო ორგანიზაციებს მოუწოდა მერიის მოქმედებაზე მონიტორინგი განახორციელოს, რადგან არ მოხდეს აქციაზე ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის განცხადებით საკრებულოს ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობაში გამოეხმაურნენ. თემურ გრიგალაშვილი გაბუნიას მიერ გავრცელებული ინფორმაციას სიცროეს უწოდებს. მერიასა და მის დაქვემდებარებაში არსებული სხვადასხვა სამსახურების დაწესებულების თანამშრომელთა მხრიდან გვაქვს დადასტურებული ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს ფართომასშტაბიანი მობილიზაცია 19 აპრილის აქციისათვის და უფრო მეტიც, ის ადამიანები, რომლებიც გამოხატავენ უარს და არ არიან მზად და არ აქვს სურვილი მიიღონ მონაწილეობა აღნიშნულ აქციაში, მათ ემუქრებიან სამსახურებიდან გათავისუფლებით. მე მიმართავ ყველა იმ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც მუშაობს თვითმმართველობის საკითხებზე და მეტიც ახორციელებს თვითმმართველობის მონიტორინგის პროცესს, რომ დაიწყოს აქტიური კონტროლი 19 აპრილამდე და უშუალოდ 19 აპრილს ამ პროცესისა, რათა გამოვლინდეს და დადასტურდეს ფაქტები. ცალსახა პასუხი არის ცალსახარო. ჩემი შეკითხარიო რა. ზეწოლაზე, და თქვათ სხვადასხვა ტიპის ასე თქვათ პროვოკაციებზე, ეს არის მათი მოფიქრებული, ისინი ახორციელებენ ოპოზიციის ზოგიერთ წარმომადგენელი, ამიტომ ალბათ სარკეში იყურებოდა ის ადამიანი, რომელიც ამას აცხადებდა, თავის თავს ეუბნებოდა ზუსტად იგივეს.